Maskeri ძალაში შედის, თუმცა მეცხრე არხის, მაესტროსა და კავკასიის ყურების საშუალება მოსახლეობის დიდ ნაწილს ისევ არ ექნება. Რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა, რომ ტელევიზიებმა საკაბელოებს პაკეტში ჩართვის შესახებ თავად უნდა მიმართონ, რაც პროცეს დროში წელავს. Ამის მიუხედავად მეცხრე არხმა კანონის თანახმად მარეგულირებელი კომისიის მიერ გადაცემულ მისამართებზე საკაბელო ოპერატორებს ოფიციალური შეტყობინება უკვე გაუგზავნა, თუმცა მითითებულ მისამართზე DHL-მა 8 საკაბელო კომპანია ვერ მოძებნა. Ამის გარდა კანონით დაკისრებული ვალდებულების მიუხედავად საკაბელო კომპანიების უმეტესობა ტელევიზიებს ტექნიკურ პრობლემებსაც უქმნის. Სწორედ ამ ფაქტების გამო არსებობს სერიოზული ეჭვი, რომ მასკერის მოქმედება, რომელიც დროში ისედაც შეზღუდულია და მხოლოდ ორ თვეს მოიცავს, კიდე უფრო შემცირდება. აღნიშნულ მისამართზე საბავშვო ბაღია. ამ მისამართზე კი ბოლქვაძეები ცხოვრობენ. კომპანიაში აცხადებენ, რომ საკონტაქტო პირი სხვა მისამართზე გადავიდა. მსგავსი პასუხებით დაბრუნდა მეცხრე არხის მიერ კომუნიკაციების ეროვნული კომისიისგან მოწოდებული საკაბელო კომპანიების სიის მიხედვით DHL-ით გაგზავნილი რამდენიმე წერილი. არ იძებნებიან ამ მისამართებზე ეს საკაბელო ოპერატორები, რასაც მოგცა ჩვენ მარეგულირებელმა. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებით კერძო საკაბელო კომპანიებს მასკერის კანონის ამოქმედებისას მაუწყებლობის გავრცელების მოთხოვნით თავად მაუწყებლებმა წერილობითი ფორმით უნდა მიმართონ. ყველაფერში იგებენ დროს, რომ არჩევნები რო გამოცხადდება, მერე დაიწყოს რაღაც პროცესი. კომისიის მხრიდან კანონის დარღვევაზე საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. კომისიამ საკაბელო ოპერატორების რაოდენობისა და აბონენტების შესახებ გააცელა აბსოლუტურად ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია, რაც ბუნებრივია ჩვენ გვიშლის ხელს, რომ დავაკვირდეთ მასკერის შესრულების ეფექტიანობას. ამას გარდა მასკერიში მონაწილე ტელეკომპანიებს პრობლემები აქვთ რამდენიმე საკაბელო არხთან. როგორც აღმოჩნდა, კერძო საკაბელო კომპანიებს ქსელში დამატებითი არხების ჩასართველად შესაბამისი აპარატურა არ გააჩნიათ. რაც არის ტექნიკური შესაძლებლობა, იმის ფარგლებში ცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავაკეთოთ ყველაფერი. არჩევნების თარიღის დასახელების მიუხედავად, მასკერის ამოქმედების ზუსტი თარიღი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა კანონი პრეზიდენტის საკანონმდებლო აქტის მიღებისთანავე უნდა ამოქმედდეს. მასკერი არჩევნების დღემდე გაგრძელდება. ამ პერიოდში საკაბელო არხები ვალდებულები არიან ყველა მაუწყებელი ჩართონ.